მაინტერესებს როგორ შემეგობრდით ად გაიცანით ერთმანეთი ვინ არის კაცი გათენდება უცნების მსეანათებს სოციალში რო დაიწყო ვინ არის ეს ადამიანი და ვინ არის ეს მოყე ვინ არის ეს ადამიანია არა ნუ რაღაცა გარკვეული წრე ხა მიცნობს კი მაგრამ ნუ ხა ესე მასშტაბურად ახლა თემა საქართველომ გაგიცნა უკვე კი ხო, საქმეც იმაშია, რომ არ მინდოდა და არ ვაპირებდი, რომ ესე გავეცნე, მაგრამ მე მინდა, რომ არინერვიულობით, რომ არ ვიცი რამდენად მართალია, ვიცი, რომ გულის შეტევა ქონდა. ნუ რაღაცა იყო იმ დღეს, რა თქმა უნდა, ეხლა რაღაცა ემოციურ ფონზე, მაგრამ მე ვივიწყებ ცუდს და მხოლოდ კარგი მახსოვს. ძა მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ამ ყველაფერს არ უნდა შეხედო უარყოფითი კუთხით. მე ეთყობა არ მქონდა ამის იმუნიტეტი. არც გამოცდილება არ გქონდა. ასეთი მასშტაბის საჯაროების და ვერ წარმოგედგინა სოფოს ეს გამოცდილი აქვს, ვერ წარმოგედგინა რომ ასეთი ამბავი ატყდებოდა. მანამდე მღეროდი, მაგრამ ნუ ეხა ეს სოფოს გამოცდილებასაც ვერ წარმოედგინა რომ ახლა ამბავი ატყდებოდა.